საღამოს მშვიდობის მეგობრებო. დღეს ისევ gaming თემატიკასთან დაკავშირებით მინდა შემოგთავაზოთ ჩემი შეხედულება. რას ვფიქრობ, რას მგონია, რომ gaming-ი შეცვლის კრიპტოვალუტის სამყაროში. Და სიმართლე გითხრათ, მგონია, რომ ძალიან ბევრს შეცვლის, გამომდინარე იქიდან, რომ gaming-ი და სათამაშო სფერო გართობა ყოველთვის მოთხოვნადია და არ ამგონია იმ ადამიანებს, ვისაც თამაში აინტერესებს, ვისაც კონკრეტული პროექტები აინტერესებს, კონკრეტული თამაშები ვისაც აინტერესებს, არ ამგონია ამ ადამიანებს აინტერესებდეს ბიტკოინი რას იზოს. შესაბამისად ის ციკლები, რაც ახასიათებს ბიტკოინს და კრიპტოვალუტის სამყაროს და რაც თქვათ ამ წლების მანძილზე ვიცით, რომ ესე ხდება, რომ ბიტკოინის ჰალვინგიდან ჰალვინგამდე ველოდებით ამ პერიოდს, რომ თქვათ ჰალვინგის შემდეგ ვიცით, რომ ბიტკოინის ფასი და არა მარტო ბიტკოინის, ზოგადად კრიპტოვალუტის ფასი ზემოთ მიიწევს, თუ აი ამ ციკლს ველოდებით, როგორც წესი, და ამ პერიოდს ველოდებით ხოლმე, გონია, რომ ეს მიმართულება ცოტათი შეიცვლება. გამომდინარე იქიდან, რომ კრიპტოვალუტა და ის სამყარო საერთოდ ძალიან დიდი სისწრაფით ვითარდება, NFT მიმართულება, მეტავერსი და gaming-ი, კრიპტო gaming-ი, გონია, რომ რაღაცა ახალი ერის დასაწყისი იქნება კრიპტო სამყაროში. შეიძლება ცოტა ესეთი თამამი განცხადება არის ჩემ მხრიდან და ნუ მიიღებთ ამას როგორც ფინანსურ რჩევად, ეს უბრალოდ ერთი ადამიანის მოსაზრებაა. უბრალოდ ბევრს ვფიქრობ ხოლმე, ბევრი მიფიქრია თუნდაც ამ საკითხთან დაკავშირებით და გამომდინარე იქიდან, რომ gaming-ი ისედაც კრიპტოვალუტის გარეშეც ძალიან მოთხოვნადია და უამრავი ადამიანია ჩართული ამ სფეროში, უამრავი ადამიანი ყოველდღიურად თამაშობს, მოკლედ ძალიან დიდი აუდიტორია ყავს gaming-ს. მგონია, რომ მითუმეტეს კრიპტო gaming-ი თამაშები, რომლებიც გთავაზობენ, ითამაშოთ და გამოიმუშაოთ, ეს იქნება ძალიან დიდი წინგადადგმული ნაბიჯი კრიპტოვალუტის განვითარების მხრივ. შესაბამისად, გულწრფელად მგონია, რომ თუ თქვათ ბიტკოინი და კრიპტოვალუტები წავლენ თქვათ იმ ციკლში, ასე თქვათ, ისევ დაუბრუნდებიან იმ თავის ვარდ, რაღაცა 4 წლიან ვარდნის პერიოდს, მგონია, რომ ამ ყველაფერს ნაკლებად განიცდის, თქვათ, gaming ინდუსტრია, ნაკლებად შეეხება gaming ინდუსტრიას. ამ ეტაპზე საკმაოდ ბევრი საინტერესო პროექტია, აქაც შეგიძლიათ ნახოთ, რა ვიცი, Axie Infinity ყველამ იცით, Decentraland-ი ყველამ იცით, Sandbox-ი, ну, Gala ჩემთვის ძალიან საინტერესო პროექტია. მოკლედ, გამომდინარე იქიდან, რომ gaming-ი ახალია და ახალი სფეროა კრიპტოვალუტაში. მგონია, რომ მიუხედავად იმისა, ბიტკოინი ავარდება თუ დავარდება, gaming coin-ები და ეს მიმართულება, ну, ყველაზე არ ვამბობ, რა თქმა უნდა, გამორჩეულ თამაშებს გულისხმობ, რომლებიც შეძლებენ მომხმარებლის მიზიდვას და მათ შენარჩუნებას, მათთვის რაღაცა ღირებული შეთავაზებას, რომელი თამაში შეძლებს, ეს თამაშები, მგონია, რომ არ თქვათ არ დაიცემა და მხოლოდ გაიზრდება. ამიტომ შეიძლება მეშლება, შეიძლება არ მეშლება, ამას მხოლოდ დრო გვიჩვენებს. ბევრი პროექტი დაემატება კიდე დროთა განმავლობაში, ბევრი ალბათ სერიოზული ბრენდი დაიწყებს კრიპტო თამაშების, ასე ვთქვათ, ну, а крипто мимართულებით საკუთარი თამაშების გამოშვებას, არჩევანიც ალბათ უფრო მეტი გვექნება და რატომღაც მგონია, რომ მაშინ როცა ყველაფერი დაიწყებს ვარდნას, gaming-ი იქნება ინდუსტრია, რომელიც შეინარჩუნებს გამარჯვებული სტატუსს და რომელიც კი არ დავარდება, პირიქით გაიზრდება. ამიტომ ნახოთ, ეს ჩემი მოსაზრება, ჩემი პირადი აზრია.
ახოთ რა შეცვლის გეიმინგი NFT კრიპტოვალუტის სამყაროში. მადლობა ყურადღებისთვის და დროებით.